უნივერსიტეტის სტუდენტებო. გეტყვით ერთს, თქვენ არ გიხდით 69 წელს. არა იმიტომ, რომ 2004 წელს რაც მოხდა, სტუდენტები გამოვიდნენ და იტყოდნენ პრეცედენტო შემთხვევაში მონაწილეობ. ისტორიული ფაქტია, დღეს სტუდენტები გამოვედით სწავლის დასაცავად, ჩემო მეგობრებო, და სწავლას აუცილებლად დავიცავთ. ჩვენ ვიტყობთ ხარისხიან სწავლას. რომ ავტორიზაცია უნდა ავტორიზაციის გაუქმების შესახებ გადაწყვეტილება პათელად უნდა ცნოს საბჭომ. ეს არის ერთადერთი გამოსავალი შექმნილი ვითარებიდან. სხვა შემთხვევაში მინისტრს მოუწევს სტუდენტების პროტესტის ატანა იმ უსამართლო გადაწყვეტილების გამო, რაც საბჭომ აიღო. ვიყავი და გავათვალიერე სადაც ყავი. უბრალოდ სოლიდარობას ვუცხადებ ხალხს, რომელსაც სურდა სწავლა, აქვს ყველანაირი პირობა ამისთვის შექმნილი, შეგვიძლია ვთქვა, რომ უნიკალური პირობები, მით უმეტეს საქართველოს რეალობაში და ვერაფრით გვექვთები რატო არ აძლევენ ამის უფლებას, რომ ისწავლონ და არ ქონდეთ რაღაცა, ასე ვთქვათ, განვითარდეს კიდევ უფრო ეს სასწავლებლები. ვერანაირად მე ჩემი თვალით ვაპარაკი იქ რაც არის რა. ნუ რაც იყო იმაზე რო არაფერი არ ვთქვა. რასაც სტუდენტები ფიქრობენ, მათ გვერდში ვარ ბოლომდე ნაღდად, არალად. ვეთანხმები, რომ რასაც ითხოვენ, მოკლედ აშკარად შესასრულებელია რა.